2017 წლიდან ვარ საზღვაო აკადემიის სარედაქციო კომიტეტის თავმჯდომარე. Რაც გულისხმობდა აქ გასამართი სტუდენტური თუ ლექტორ მასწავლებლების სამეცნიერო კონფერენციის რედაქტირებას, ნაშრომების რედაქტირებას. Manamdets წარმოდგენა მქონდა თუ რა სამეცნიერო პოტენცია გააჩნდა საზღვაო აკადემიას, მაგრამ როცა ამ თანამდებობაზე დავინიშნე, მაშინ კიდე უფრო მთელი, ასე ვთქვათ, სისრულით გამოჩნდა ის პრობლემები, რაც აქ იყო. Მე და სარედაქციო კომიტეტის სხვა წევრები ვცდილობდით, რომ საზღვაო აკადემიის შიგნით გაგვერკვია და შეგვეცვალა სიტუაცია. Მაგრამ დრო მიდიოდა და ეს გარემოებები, რომლებიც ჩვენ დაგხვდა, არ იცვლებოდა. Გასული წლის დეკემბერში ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ რექტორს თურმე გადაუწყვეტია აი ამ მძიმე სამეცნიერო ფონზე დოქტორანტურის დაჩქარებული წესით შემოღება. Მე მას შევხვდი პირადად, შევხვდი მას პირადად და მის მოადგილეებთან ერთადაც და ვთხოვე, რომ ეს არ გაეკეთებინა, იმიტომ რომ ეს გამოიწვევდა ძალიან ცუდ სიტუაციას. Მან მითხრა, რომ ასეთ რამეს არ აპირებს და ეს მხოლოდ არის მცდელობა ნახოს რეალურად რა შეუძლიათ ამ ადამიანებს. Თურმე ორი კვირის შემდეგ სენატის გადაწყვეტილებით გამოუცია ბრძანება, სადაც იგი ფაკულტეტის დეკანებს ავალებდა, რომ დაჩქარებული წესით ემუშავათ სადოქტორო პროგრამებზე. და ამისი, ასე ვთქვათ, დავალება დეკანებისადმი მოხდა ისე, რომ აკადემიის სამეცნიერო საქმიანობის ხელმძღვანელს, ანუ მე, არ მამცნეს. Ეს ჩემი გვერდის ავლით, ანუ ესე იგი, მას ჰქონდა რაღაც სხვა მიზნები. Მე აუხსენი მას, რომ ეს გამოიწვევდა ქალაქ ბათუმში სარდაფში ნაშრომების და დისერტაციების წერას და ასე ვთქვათ, მარცხენა თანხების გაჩენას. Მან ამაზე არ მიპასუხა. Მე მას მივწერე 3 თუ 4 გვერდი, ზუსტად არ მახსოვს, 4 წელიწადზე გაწერილი გეგმა, როგორ გავამუჯობესოთ საზღვაო აკადემიაში სამეცნიერო სიტუაცია, რომ აკადემიამ შეძლოს, ჰქონდეს რესურსი, რომ დოქტორანტურის პროგრამა შემოიღოს. ამ ჩემს 4 წელიწადზე გაწერილ პროგრამაზე რექტორმა და არც მისმა მოადგილეებმა პასუხი არ გამცეს. Და მე მათ ღიად გუთხარი, თქვენ გმნით კორუფციულ სტრუქტურას და რომ ამის თაობაზე აუცილებლად ჩავაყენებ საქმის კურსში მთავრობის სახელმწიფო ორგანოებს შესაბამის და ასევე თუ საჭირო გახდება ვამცნობ საზოგადოებას. Როცა ასეთი წერილი მივწერე, ამის შემდეგ იწყება უკვე აი ეს პროცესები, რასაც ქვია რექტორატის მხრიდან ჩემი უკვე ოფიციალური დევნა. ჩემს მიერ მიწერილი წერილებისგან გამომდინარე, 30 აპრილს, მიმდინარე წლის 30 აპრილს, საზღვაო აკადემიის რექტორმა შიდა საფოსტო გზავნილი გამოგზავნა, სადაც იგი ამბობდა, რომ ბატონი ვაჟა ანანიძის მიერ დასმული ყველა პრობლემა იქნება შესწავლილი. საზღვაო აკადემიის თანამშრომლების, სხვა უმაღლესი სასწავლებლების თანამშრომლების, საზოგადოების ფართო ფენების ჩართულობით. ეს მან სახალხოდ 260 ადამიანის გასაგონად განაცხადა 30 აპრილს. ხოლო 1 მაისს, ანუ 24 საათში, მან მიიღო გადაწყვეტილება და სენატის ბრძანებით დაიწყო ჩემი ოფიციალური დევნა. Რისი უფლებაც მას არ ჰქონდა პანდემიის პირობებში. ის, რომ მას ამის უფლება არ ჰქონდა, გაიგეს მხოლოდ 19 მაისს და 19 მაისს 1 მაისის ბრძანება გააუქმეს და აღნიშნეს, რომ როცა დამთავრდება პანდემია, მაშინ მოხდებოდა ჩემი, ასე ვთქვათ, კანონიერი გზით დევნა, მათი გაგებით. პირველი ეთიკის კომისიის ხდომა უნდა გამართულიყო 4 ივნისს,
მაგრამ ეს სხდომა არ გაიმართა. ეს სხდომა გადაიდო ერთი კვირით. მიზეზი გახლავთ შემდეგში. რექტორმა გამომიგზავნა მისი ერთ-ერთი მოადგილე და მითხრა, რომელმაც მითხრა, რომ საზღვაო აკადემიის გვერდით არსებული აკვარიუმის შემოერთება იგეგმებაო და რექტორი გთავაზობს აკვარიუმის და საზღვაო აკადემიის სამეცნიერო საქმიანობის ერთობლივ დიდ თანამდებობასო. მე მას ვუპასუხე, რომ თევზების მეცნიერი არ ვარ და მაგ შემოთავაზებას არ ვღებულო. აი ესე პირდაპირ მითხრა მისმა ერთ-ერთმა მოადგილემ. არავითარი ეთიკის კომისია არ იქნება თუ იქნები თანახმა. ამის შემდეგ 11 ივნისს გაიმართა, ასე ვთქვათ, პირველი ფაქტიური ეთიკის კომისიის ხდომა, რომელიც დაახლოებით 2 საათ ნახევარს გაგრძელდა. თავიდან გაჟღერებული ბრალდება იყო ბულინგი, იყო შანტაჟი და იყო ტერორი. საზღვაო აკადემიაში 13 წელია მუშაობ ლექტორად. და თუმად აქ ამ ხნის განმავლობაში ტერორისტი ხავდათ, აქამდე არ იცოდნენ. და საერთოდ ეს ცოტა უცნაური ბრალდება კი არის, მერე დააზუსტეს, რომ ეს არისო ფსიქოლოგიური ტერორიო. მე ეხლა საზღვაო აკადემიაში სადღეისოდ არ მუშო. შეგიძლიათ გაეცნოთ იმ ტექსტს, ეს არის ნახევარ გვერდიანი ტექსტი, რომლის არც ერთი წინადადება ქართულად არ იკითხება. მე მას მივწერე ასეთი რამ: დედაქალაქში ზემდგომ ორგანოებს რომ უგზავნით წერილებს, ასეთი წარმატებით აკეთებთ. შემდეგი ბრალდება იყო დაცვის პოლიციის უფროსის მიერ გაჟღერებული ბრალდება, რომელიც ბრალს მდებდა 4-5 წლის წინ რომელიღაც სტუდენტების სიტყვიერ შეურაცხყოფაში, ატირებაში და ასე შემდეგ. რაც რეალურად არ ყოფილა, რისი მომსწრეც თვითონ ეს დაცვის პოლიციის უფროსი არ ყოფილა. და წარმოიდგინეთ, რომ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის ეთიკის კომისიას განმეორებით სხდომაზე, სადაც ჩემი წარმომადგენელიც იყო 23 ივნისს, ეყო გონება, რომ 4 წლის წინ რაღაც მათ მიერ გამოგონილ ბრალდებებზე თვითონ ეთიკის კომისიას ეთქვა უარი და მათ ეს ბრალდება მოხსნეს. სადღეისოდ დარჩენილი არის 2 ბრალდება. ეს არის ის, რომ მე ვარ ტერორისტი, მე ვარ შანტაჟისტი და მე ვარ ბულინგის, აი ესე ვთქვათ, ჩამდენი ლექტორი ადამიანი. გარდა ამისა, ძალაში რჩება რექტორის აპარატის უფროსის ბრალდება, რომ ჩემს წერილებს კითხულობდნენ სტუდენტები და ამან აკადემიის პრესტიჟი დასცა ძირს. მე განათლებით ვარ ეკონომისტი. საზღვაო აკადემიაში ვასწავლი ბიზნესის სფეროს საგნებს, მარკეტინგს, მენეჯმენტს და მომიჯნავე საგნებს. მე არასდროს არ დავინტერესებულ ვარ საზღვაო სფეროში რექტორს რა ტიპის ნაშრომები ჰქონდა. მაგრამ როდესაც მან ჩემი 3 წლის განმავლობაში მისთვის ზეპირით უწერილობითი ანგარიშების შემდეგ რომ ვერ გაიგო, რომ აქ დოქტორანტურის დაჩქარებული წესით შემოღება დაუშვებელია, მე გამიჩნდა ეჭვი. თვითონ ეს ადამიანი მეცნიერული კუთხით რისი შემომქმედია. ამიტომ მე დავინტერესდი და ვნახე მისი ნაშრომები. სიმართლე მოგახსენოთ, ნეტა ვარ მენახა. პლაგიატის ნიშნები მის დისერტაციაში განსაკუთრებით არის იმდენად მოჭარბებულად და იმდენად ხშირად სხვადასხვა წყაროებიდან
მთელი აბზაცები არის აბსოლუტურად სიტყვასიტყვით დაკოპირებული. Იქ წერტილ მძიმეს შორის სხვაობა არ არის. Და როცა ასეთი რამ არის, აუცილებლად გამომყენებელმა ავტორმა ყოველი აბზაცი უნდა მიუთითოს ვისგან აიღო. Და არა უბრალოდ მიუთითოს, სიტყვასიტყვით გადმოტანის უფლება არ აქვს. Როცა სიტყვასიტყვით გადმოაქვს, მაშინ უნდა ჩასვას ბრჭყალებში. Რაც არსად არ აქვს გაკეთებული და არა თუ გაკეთებული, ბოლოში გამოყენებულ ლიტერატურაში ის წყაროები, საიდანაც ეს აბზაცები აქვს აღებული, მითითებული არ აქვს. Იქ სრულიად სხვა წყაროები აქვს მითითებული. Რექტორს აქ ჰყავს 2010-ული ახლობელი შინაური ნათესავი კურსელი კლასელი და ასე შემდეგ მოყვანილი. ეს დამალული არავისთვის არ არის. ეს იცის ყველა. შესაბამისად, ეთიკის კომისიის წევრებზე რომ გესაუბრეთ, წეღან, ის ადამიანები ამ რექტორის ახლობლების წნეხის ქვეშ არიან და იმიტომ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს. როგორც ილია ჭავჭავაძე იტყოდა, თუ სათავე მღვრიეა, ბოლოში ამაუა წმინდა წყლის ძებნა. ამიტომ ჩემთვის გახდა ცხადი, ნათელი, თუ საიდან მოდიოდა ის პრობლემები, რასაც ხედავდი საზღვაო აკადემიაში.